კვაჯაძე ჩვენი გადაცემის გმირი ისე გახდა თავადაც არელოდა. Бизнесвумени, бევრი თბილისელისთვის ცნობილი მაღაზიის აპაღის მფლობელი. Დახვეწილი და უზადო ჩაცმულობის ადგილი მისი საქმიანობისა და ზრუნვის ორიენტირია. Ჩვენმა მაყურებელმა კარგად იცის აპაღი. Მოდით ახლა მისი მფლობელი გავიცნოთ. Ადამიანი, რომელიც ქალბატონებს გემოვნებით აცმევს. Თიკა, როდის დაიწყო შენი ბიზნესი? Ჩემ ბიზნესი დაიწყო 2007 წელს. Თავიდან მაღაზია მქონდა სხვაგან, ანუ კობულეთის ქუჩაზე. Და იყო სხვის მფლობელობაში, ანუ ქირით. Შემდეგ წელიწადნახევრის შემდეგ გადმოვედი აქ, აბაშიძის ქუჩაზე. Გამიმართლა იმ ხრივ, რომ ჩემი მშობლების სახლი არის ძალიან ისეთ პრესტიჟულ უბანში, პრესტიჟულ ადგილას და გამოვიყენა ეს მომენტი, გავაკეთე მაღაზია. Да, мере уже 2009 წლიდან განვაგრძე აქ ჩემი საქმიანობა. Ბევრი სიზნელები შეგვდა ამ ზაზე? Საკმაოდ. Საკმაოდ, იმიტომ რომ მარტო ნებართვისთვის მერიდან დაახლოებით 9 თვე დამჭირდა, რომ გამეკეთებინა ფასადი, კომერციული ფართი და დამეწყო ჩემი საქმიანობა. დღემდე არის სიზნელეები, ვერ გეტყვით რომ ყველაფერი იოლად და უპრობლემოდ მიმდინარეობს, მაგრამ როგორც ჩემი ძლია ვიბრძვი. ბიზნესის აღერ მიმავალი გზა რთულია. რთულია, საკმაოდ რთულია, მითუმეტეს საქართველოში, იმიტომ რომ ნუ ეს არის ქვეყანა, სადაც ბიზნესზე მოქმედებს პოლიტიკური ვითარება, ამინდიც კი, საზოგადო მოვლენები, ისე რომ საკმაოდ ძნელია, მითუმეტეს ესეთი ბიზნესი, როგორიც მე მაქვს, ჩაცმულობა, ტანსაცმელი, მოგეხსენებათ, ადამიანს ჭირდება საკუთარი შინაგანი მდგომარეობის გამოსახატად და თუ ადამიანები არიან დეპრესიაში და არ არიან კარგ ხასიათზე, არ ჭირდებათ ჩაცმა. Да, кедан გამომდინარე, ბევრი ფაქტორი მოქმედებს უარყოფითად. Сезонურია, მაინც ასე რომ ვთქვათ? Сезонური შეიძლება ითქვა საახალწლოდ, რა თქმა უნდა, ყველაზე კარგად არის მუშაობა და საბანკეტო სეზონზე. Ერთმა გიქორწინებ, ერთმა. დიდი მადლობა. Როგორ ფიქრობ? Дадка ქალის ეპოქა, ხო? Дадка ჩვენს ქვეყანაში განსაკუთრებით დადგა, იმიტომ რომ თითქმის ყველა მეორე და მესამე ოჯახს ქალები უძღვებიან, დიახ. ისე რომ მე მგონი როგორ არ როგორც არასდროს ისე დადგა. აი თქვენ შემთხვევაში როგორ ხდება? ჩემ შემთხვევაში ვერ ხდება ისე როგორც მე მინდა, იმიტომ რომ ნუ ჩემ მეუღლე საკმაოდ ძლიერად ეწინააღმდეგება ამ მომენტს. ამ ის არის გულისხმობთ, რომ რაღაცა ჩემი დაჩა გროა უნდოდეს, მაგრამ მაინც უნდა რომ თვითონ უფრო სადავეები ხელში. სადავეები მის ხელში იყოს და პრინციპში სწორიც არის, ესეც უნდა იყოს. თიკა, ძლიერი ხარ, როცა პრობლემები ხდება, თუ პირიქით გავრბიხარ? Ара, უნდა ვაღიარო, რომ ამ დროს პირიქით გავრბივარ და ამ შემთხვევაშიც ძალიან მეხმარება ჩემი მეუღლე. Да мамхневებს და მაძლევს ძალას, რომ შევებრძოლო პრობლემებს და არა პირიქით. Ანუ გვერდზე ყავთ ისეთი ადამიანი, რომელიც გაძლიერებთ ყველანაირად, სულიერად. Сабеднийрот ყავს, დიახ. ძალიან კარგი. გადასახადები და სიკვდილი, გარდუვალია, შენ როგორ ფიქრობ? გარდუვალია, კი. გადასახადი, ну, აუცილებლად უნდა გადაიხადო, ამაზე ორი აზრი არ არსებობს, მაგრამ მე მგონი რეალობაა, რომ ყველა ცდილობს დამალოს ჩვენს ქვეყანაში ეს გადასახადი და ამაში არის ერთგვარი ლოგიკაც, იმიტომ რომ მე ვიცხოვრე საფრანგეთში რამოდენიმე წელი და ვნახე, რომ გადასახადები პირდაპირ კავშირშია ხალხის კეთილდღეობასთან, იმიტომ რომ იქ არ არსებობს დაუფინანსებელი ავადმყოფი, არ არსებობს ქუჩაში დარჩენილი ბავშვი. Да, ვისურვებდი, რომ ჩვენს ქვეყანაშიც ეს გადასახადები წასულიყო თავისი გზით, ანუ მივიდეს უნდა იქ, სადაც უნდა მივიდეს. Хорошо, ჩემი შემდეგი შეკითხვა ზუსტად აი ეს მინდოდა ყოფილიყო, რომ აი საქართველოსში როგორ ხდება ეს ყველაფერი, გადასახადი, ბიზნესი და მე მგონი უფრო კერძო პირების ჯიბეებში მიდის, ვიდრე ხალხის სამსახურში, სამწუხაროდ, მაგრამ იმედი მაქვს, რომ ნელ-ნელა ჩვენც მიუახლოვდებით ევროპულ სტანდარტებს და ну საერთოდ ჩვენ ვართ ალბათ ერთ-ერთი ქვეყანა იმ ძალიან ცოტა ქვეყნებიდან, რომელშიც
გადასახადის დამალვა და ქვეყნის ბიუჯეტის გაძარცვა ნიშნავს სიჭკვიანეს და წარმატებულობას. Да, გადასახადი და აი ეხა მოწესრიგებულია შედარებით, აი როგორც თქვენ ბიზნესმენისთვის, აი სახელმწიფოსთან ურთიერთობა უფრო მოწესრიგებულია ეხლა თუ ვთქვათ თქვენ უკვე 2009 წლიდან მე ახლა არ შევ პოლიტიკურ შეკითხვას, უბრალოდ მაინტერესებს. Ეს უფრო გაადვილდა თუ უფრო გაადვილდა? გაადვილდა, იმიტომ რომ ჯარიმა, თვითონ ჯარიმა იყო ისეთი თანხა, რომ არარეალური იყო ამ თანხების გადახდა და ამას არაფერი კარგი არ მოქონდა. Კი, უნდა დაისაჯოს ადამიან, რომელიც იტყუება, მაგრამ ისე არ უნდა დაისაჯოს, რომ საერთოდ დაკარგოს სტიმული და ნუ ეხლა როგორ გითხრათ, გაიოლდა, მაგრამ არის ბევრ რამე დაუხვეწავი. პირადად ჩემ მაგალითზე გეტყვით, რომ ვარ საქართველოს მოქალაქე და ამავდროულად მაქვს საფრანგეთში 10 წლიანი ცხოვრების უფლება, ანუ საბუთი, რომლითაც თითქმის უტოლდები მოქალაქეობას. Вихти сабажо გადასახად საფრანგეთშიც, რახან არ მჭირდება ვიზა აეროპორტში და вихти ხელმეორედ საქართველოს საბაჟოზე. Და ვსვამ ყოველთვის ამ კითხვას, რომ რატო მიხდება ორმაგი გადასახადის გადახდა და დღემდე პასუხი არის ესეთი, რომ ეს კანონი დაუხვეწავია. Და ვისარგებლებ შემთხვევით და ვთხოვ შესაბამის ორგანოებს, რომ იქნებ როგორმე ეს კანონი დახვეწონ და გაგვიელონ გადასახადის გადახდა. Ძალიან ხოს. დახვეწეთ. კილომეტრებს დავდივარ პარიზში, რომ ერთი რაღაცა ამოვირჩიო. მე საკმაოდ რთულად მიხდება ამ ყველაფრის მოპოვება, იმიტომ რომ გაცილებით იოლია ჩახვიდე, შეხვიდე ფაბრიკაში, 5 წუთში მოხსნა რაღაცა რაოდენობა კოლექციის და წამოიღო. თუმცა მე ყველა შრომას პატივს ვცემ. Да, არ ვამბობ, რომ ვიღაცისთვის უფრო იოლია და ვიღაცისთვის უფრო ძნელი, მაგრამ პირადად მე ჩემი მომხმარებელი მაფასებს სწორედ ამ ნიშნით. Арасодес არ მაქვს 3 ცალზე მეტი, იმიტომ რომ ვთვლი, რომ თბილისი საკმაოდ პატარა ქალაქია და ყველა მიცის, რომ ჩემთან შეძენილი ტანსაცმლით 500 კაციან ქორწილშიც რომ წავიდეს, გამორიცხულია, რომ მეორე ქალი იგივენაირად ჩაცმული დახვდეს და აი ამიტომ მიხდება საკმაოდ დიდი შრომის გაწევა. Მოგეხსენებათ, პარიზი საკმაოდ ძვირადღირებული ქალაქია და საკმაოდ რთულია მონახო რაღაცა შედარებით დაბალ ფასად, რომ როგორმე მომხმარებლამდე მიიტანო ისეთი ფასით, რომ გაწვდეს. მითუმეტეს ჩემ მაღაზიის მოწოდება, თუ შეიძლება ასე ვთქვა, გახსნის დღიდან იყო, რომ მე არ მინდოდა ერთი ამოჩემებული სოციალური ფენა, ანუ მდიდარი ფენა. მე მინდოდა, რომ ნებისმიერ ქალს, რომელსაც რაღაც საშუალო ხელფასი აქვს, შეეძლებოდა ჩემ მაღაზიაში რამის ყიდვა. ამიტომ აქ შეხვდებით ძვირადღირებულ ბრენდსაც, შედარებით დაბალფასიანსაც, მაგრამ ხარისხი ყველაფრის არის უმაღლესი, იმიტომ რომ მე შემომაქვს ტანსაცმელი, რომელიც იკერება პარიზისთვის, ანუ პირველი ხაზი. Да, а ეს არის მთავარი ნიშნები, რითიც მე მომხმარებელს ვინარჩუნებ. Ხარისხი, ინდივიდუალურობა, 3 ცალზე მეტი არ არის მოდელი არასდროს და ალბათ ურთიერთობაც, იმიტომ რომ ჩემთვის ბიზნესი არ არის მარტო ფინანსური მოგება. ჩემთვის ეს არის ურთიერთობა, რაღაცა ქალაქელობის განცდა, მეგობრობის განცდა და რაღაცნაირად ვცდილობ, რომ ისეთი გარემო შევქნა, რომ გულდაწყვეტილი და დარდიანი არავინ არ გავიდეს ამ მაღაზიიდან. Საკმაოდ ბევრი მუშაობა გჭირდება, თუნდაც იმაზე, რომ კონსულტანტმა გაუღიმოს შემომსვლელს, მომხმარებელს. Ну, ამ ხრივ გამიმართლა, ამ ბოლო დროს მყავს ერთი გოგონა, რომელთანაც ფაქტიურად ისე ვარ თავდაჯერებული მასში, როგორც ჩემ თავში. Და დანარჩენებიც როცა იცვლებიან და მოდიან, პირველი მოთხოვნა არის ეს, რომ მომხმარებელი, რომელიც ამოივლის კიბეს და შემოვა შენს მაღაზიაში, შეიძენს თუ არ შეიძენს, შენ უნდა დააფასო, მიესალმო და გაუღიმო. Ალბათ ეს ერთგვარად ევროპამაც მასწავლა, მოგეხსენებათ, რომ იქ არ არსებობს დაბღვერილი კონსულტანტი და არ არსებობს უხასიათო მენეჯერი. Ეს არის ერთგვარი ეტიკეტი, რითიც იზიდავ მომხმარებელს, რა თქმა უნდა. Თიკა არის ჩემთვის, პირველ რიგში არის ძალიან კარგი მეგობარი და მერი არის უფროსი. Არის ძალიან გულისხმიერი, ყოველთვის შედის ჩემ მდგომარეობაში, თურმე ისეთი სიტუაცია მაქვს, რომ მისი დახმარება მჭირდება.
Да, армарто мы схвебсац хелс умартавс ту ах сашвалеба, раткма унда амис. Чеми азрит тика ძალიან ძლიერია. Тумца цота шиши акс бизнесис мимарт. Магран тавс арачоулебрива тартмас. Ძალიან ხშირად მეუბნებიან, რომ თქვენს მაღაზიაში ისეთი გარემო არის, რომ ძალიან გსიამოვნებს მოსვლა. Და ეს მე ძალიან მსიამოვნებს და ისეთი მომენტია, მიხარია ამას, როცა ამბობენ. Მაგრამ ყველაზე დიდი კომპლიმენტი, რაც ცხოვრებაში მივიღე და დღემდე არ მავიწყდება, იყო ერთი ქალბატონი, რამოდენმე წლის წინ, რომელიც შემოვიდა და თქვა, რომ მე ვარ ორი შვილის დედა, გაცილებული ვარ მეუღლეს და რაღაცა ძალიან ისეთ დეპრესიული პერიოდი გამოვიარე და თქვენმა მაღაზიამ აღმიდგინა ქალობის სურვილი. Და ეს იყო ჩემთვის ყველაზე დიდი დაფასება, რაც შეიძლება ადამიანმა გითხრას, რომ მას დაუბრუნდა ბედნიერების განცდა. Სამაყო ალბათ მაქვს ის, რომ ჩემი მაღაზია ბევრ ქალბატონს ულამაზებს ცხოვრების ეპიზოდს. აი ეს. Მივმართავდი ყველა ქალბატონს, რომელიც ცხოვრობს, როგორ ვთქვა, ვერავაკის მიღმა. Იმიტომ რომ სამწუხაროდ ჩემ მაღაზიას არ იცნობენ, მარტო ვერავაკე და ცოტა მიჭირს აი სეგმენტი, რომელიც თქვა საბურთალოზე ცხოვრობს, ან დიდუბეში, ან დიღომში. Да, ერთი მომენტიც არის, რომ საკმაოდ ბევრ მომხმარებელს აფრთხობს ჩემი ფასადი. Მქონია ისეთი შემთხვევა, რომ ამოსულან და უთქვამთ, რომ ჩვენ გვეგონა ამ მაღაზიაში 1000 ლარიდან იწყებოდა ტანსაცმელი. Და რაღაცნაირად მინდა, რომ ყოველას მიწვდეს ეს ჩემი გზავნილი, რომ ვისაც აქვს სურვილი, რომ ეცვას ლამაზად, არავის არ შეეშინდეს ჩემს მაღაზიაში მოსვლა. Საერთოდ ბიზნესის წარმატების ფორმულა პირველ რიგში ალბათ, რავით თუ შეიძლება მას ფორმულა დაერქვას, არის ის, რომ სადაც აკეთებ ბიზნესს, ის ქვეყანა უნდა იყოს ძლიერი და სტაბილური, იმიტომ რომ ჩვენ ვართ მომსწრე იმისა, რომ საკმაოდ აწყობილი ბიზნესები დაანგრია ჩვენი ქვეყნის არასტაბილურობამ. Ანუ ფორმულა დაახლოებით ასე ჟღერს: ძლიერი ქვეყანა პლუს ყიდველუნარიანი საზოგადოება და თავდაუზოგავი შრომა. Აი ეს სამი რაღაცა ალბათ მიგუყვას წარმატებამდე, იმიტომ რომ საზოგადოებაში, სადაც 80% მხოლოდ თავის გადარჩენისთვის იბრძვის, რამდენიც არ უნდა იშრომო, ალბათ ვერ იქნები წარმატებული. Და თვითონ ქვეყანამ უნდა შეგიწყოს ხელი, დაბალპროცენტიანი კრედიტები იმისთვის, რომ ბევრი ფილიალი გახსნა და სტაბილური მდგომარეობა ქვეყნის. Მთავარი მიღწევა ცხოვრებაში, რა თქმა უნდა, ალბათ ოჯახი, ის რომ ყავს ორი შვილი, მეუღლე. Და ვიოცნებებდი იმას, რომ ჩემი შვილები საფრანგეთის მოქალაქეები არიან და საქართველო გახდეს ისეთი ქვეყანა, რომ არ იყოს აუცილებელი, რომ მათ საფრანგეთში განაგრძონ თავისი მომავალი და არ მქონდეს მხოლოდ საფრანგეთის იმედი, თუნდაც მათ განათლების მიღებაში, ან დასაქმებაში. Ანუ ვისურვებდი, რომ მათი სამშობლო პირველ რიგში ყოფილიყო საქართველო და შემდეგ საფრანგეთი. Ехла უკვე ცხოვრების ამ ეტაპზე წყნარად დასვენება მიყვარს, თუმცა იყო დრო თინეიჯერი, როცა ვიყავი, რომ პირიქით ხმაურიან ადგილებს ვეტანებოდი. Ყველაზე სასიამოვნო ადგილი არის ლევილი, სადაც ჩვენ გვაქვს პატარა ესეთი სახლი და ზაფხულობით მივდივართ ხოლმე მე, ჩემი შვილები, ჩემი მეუღლე. Საუკეთესო დასვენება ჩემთვის არის ეს. Ეს ადგილი მიყვარს იმიტომ, რომ არის ძალიან ლამაზი პირველ რიგში. ყუდრო, შვაგულ საფრანგეთში აღმოაჩენთ პატარა საქართველოს დასახლებულს, არ იქნება ალბათ ხმამაღალი ნათქვამი, ყველაზე საუკეთესო ქართველებით, რომლებსაც შენარჩუნებული აქვთ ყველაზე ნამდვილი ფასეულობები. Да, რაღაცნაირად თითქოს აი ვიფილტრები იქ რომ მივდივარ ამ ხალხთან ურთიერთობით. Და ამიტომ ძალიან მიყვარს და ძალიან მსიამოვნებს იქ ყოფნა. 2-3 თვით მივდივართ ხოლმე და ეს არის ჩემთვის თერაპია, ფსიქოლოგიური თერაპია.
თქვენს გადაცემას ვუსურვებ წარმატებებს, ბევრ საინტერესო რესპონდენტებს, ну, ბიზნესი მაღალ ქუსლებზე, ანუ მაღალ ქუსლებზე დგას ადამიანი, რომელიც კარგ ხასიათზეა, რომელიც ხალისიანია და გისურვებთ, რომ აი ესეთი ხალისით, ამაღლებული განწყობით, კიდევ დიდხანს იარსებთ.